ძალიან მიხარია, როცა წერენ, რომ აი შენი სიმღერა მომწონს, როდის იქნება ახალი და ის ფაქტი უფრო მეტად მიხარია, რომ უფრო დიდი ინტერესი გაუჩნდათ საავტორო სიმღერების მიმართ. ალბათ ყველაზე დიდი ინსპირაცია ჩემთვის და ჩემი მუსიკისთვის არის ხალხის ინტერესი იმის მიმართ, რაც მე ყველაზე მაგრა მიყვარს. 17 წლის ვარ და ამ დროის განმავლობაში სულ ვიცვლები. ერთადერთი რაც ვიცი არის ის, რომ უნდა ვისწავლო იმის კეთება, რაც ყველაზე ძალიან მიყვარს და რაც აუცილებლად უნდა ვაკეთო იმისთვის, რომ მე ვიყო კომფორტულად. მე როგორ შევიცვლები და რისკენ შევიცვლები, არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია ჯერ.